მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო. Მე უსმინო ხაჯერჯიროვი ლევან მაისაშვილს. რას ფიქრობთ ბატონ ლევან, რა როგორ მოემზადეთ და თავი ასპექტები რა არისო? We just changed a couple of players. We want to see how other players will play. გამოდი მოთამაშე შევცვალე თუ შემატკილებაში და სხვა მოთამაშეებს ვა მივცებ ჩარს და მე გონე. Good luck today. ზადავართო თამაშისთვის. Рамбай გიტყვით ამის. So you play the title holder today. How did you prepare for today's match? We had a good first win, which was good. We were together for a very short period of time. So now we spent an extra week together. So it's a tough challenge with the Black Lion, very successful team that only dropped one game in the Super Cup. So we've got to look at their set phases and we'll try and put them under pressure and keep coming at them. Thank you for your time. Так, Кевин музыканти იყო თელავივის ჰაითის თავარი მწვრთნელი და როგორ ფიქრობთო, შესაძლოა ტიტულოვან შარშენელი ტიტულის მფლობელ გუნდს როგორ შეხვდებითო და კარგად მომამზადეთო, ერთი კვირიანი დამატებითი შეკრება გქონდაო და მოკლედ ყველაფერს ვეცდებითო. გამარჯობათ კიდევ ერთხელ ეთერშია რაგბი ტივი და ზეთასის გათამაშების თამაში, სადაც ჩვენი შავი ლომი უმასპინძლებს ქუთაისში თელავივის ჰაითის დღეს თქვენთვის ეთერში ლუკა კილაცონია და სერგო გაბუნიავი მუშავებთ. კი ბატონო, აი დაიწყოს სტუმრების შემადგენლობით. ერთი ქეილები ისტოიზენ, ორი დამიან ფენტერ, სამი ჯასტინ თეის, ოთხი მოარუა მაქს კაჯიჯეკო, ხუთი იური ფანფირენ, ექვსი გუნდის კაპიტანი პრინც ხაოსებ, შვიდი მიჩელ კასტენს, რვა სემი კუნატანი, ცხრა ბრელი თაინ, ათი ჯორდან ხაით, თერთმეტი ჯამბაუ ლენგა, თორმეტი ნემანი ბული რუარუა, 13 იოანე ტაუფაგა, 14 პესელი ნასებე და 15 სებასტიან ჯობი, გუნდის თავისუფლი აი წეღან იცი ლაპარაკა კევინ მუსიკანდი, ისიც სამხრეთ აფრიკელი სპეციალისტი. ოჰო, სახელდაგვარებით თუ იმჯერებს შეატყობით, რომ ძალიან ბევრი ებრაელი თამაშობს, ესე იგი, აკაც ძალიან ბევრი ნატურალიზებული მოთამაშეები ყავთ. მასპინძლები, ანუ ჩვენ პირველი 2 და 3, ნიკა ხატიაშვილი, გიორგი ჭყოიძე და ნიკა პატარაია, გიორგი ჭყოიძე გუნდის თავი დღევანდელ თამაში, მეორე ხაზელები ნოდარ ჭეიშვილი და მიხეილ ბაბუნაშვილი, მესამე ხაზი მიხეილ გაჩეჩილაძე, სანდრო მამათავრიშვილი და ლუკა ივანიშვილი. შერკინების გამოთამაშებელი, ანუ 9 ნომერი თენგის პერანიძე, ლუკა მატკავა დაიწყებს როგორც 10 ნომერი, ოთარ ლაშკი 11, ლაშა ლომიძე 12, 13 თორნიკი კახოიძე, აკაკი ტაბუცაძე ნომერი 14 და მირიან მოდებაძე ფულბეკი, ანუ 15 ნომერი. შესვლაზე გვეყოლება ჯაბა ბრეგვაძე, დავით აბდუშელიშვილი, გიორგი ჩხარტიშვილი, გიორგი კევრაიშვილი, ნიკო აფციაური, გიორგი მარგალიტაძე, გიორგი ბაბუნაშვილი და დემურ თაფლაძე, გუნდის მენეჯერი ლექსო იორდანიშვილი, ხოლო მთავარი მწვრთნელი გვეიხილეთ ლევან მაისაშვილი. ამ თამაშს დღეს განსჭირს იტალიელი მსაჯთა ბრიგადა, მთავარი მსაჯი ფილიპო რუსო, ალექს ფრასონი და ალბერტო ფავარო მიეხმარებიან მას გვერდითებად. რა შეგვიძლია თქვა? ოდნავ გადახარისებული კი ბატონო შემადგენლობა გვაქვს და აი გამოვიდნენ კიდევაც უკვე გუნდები, გიორგი ჭყოიძე აღერ და მოწინააღმდეგე გუნდის კაპიტანი ასევე პრინც ხაოსები, წინუდ განან და ბავშვებსაც კი ჩამოართვეს თუ ჩაუკრეს ხელი. И батоно, ну, группис ორი მთავარი ფავორიტი ეთამაშება ერთმანეთს. Ну, ყოველთვის წინასწარ ასე არაუდობდა სპეციალისტები, რომ სწორედ ეს ორი გუნდი იბრძოლებდა პირველი ორი ადგილისთვის. მოგეხსენებათ, ჩავილომი შაშენი ტურნირის გამარჯვებულია, ხოლო თელავისიტი ნახევარფინალისტი, მათ ყავთ ფაქტიურად მათი მთელი გუნდი შედგება აფრიკელი სამხრეთ აფრიკელებისგან, ფიჯელებისგან. არ არის არც ერთი ადგილობრივი მოთამაშე, ასე რომ რა თქმა უნდა, არის მათ შორის ამდენი სახელოვანი მორაგბე, ორი ოლიმპიური ჩემპიონი ყავთ შემადგენლობაში, რვა ნომერი სემი კუნატანი და შესვლაზე ჯასავე რამალუა, ისინი არიან 2016 წელს ფიჯისა ერთად გახდნენ შვიდკაცაში ოლიმპიური ჩემპიონები. მოკეთ კარგი ბრძოლას, ვერით მათ მოგესმევათ პირველ ტურში, ჰიტმა დაამარცხა სტუმრად უკრაინის გლები, ხოლო შავმალომად 23 დაამარცხა ბათუმში, ბათუმის კლუბი. ამ ჯგუფში კი ბატონო ორივე გუნდს თითოეულ ჯერ აქვს ნათამაშები, მხოლოდ ჩვენ ორივეს მოგება აქვს. უბრალოდ განსხვავება ჩვენს და თელავივის შორის არის ის, რომ ჩვენ ბონუსგულიანი მოგება ჩავიწერეთ პირველი შეხვედრა ბათუმთან და ხოლო თელავივმა მოსგულიანი ჩვეულებრივი მოგება ჩაიწერავ. ნახოთ, ძალიან გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი თამაში გვექნება ამინდი ახლა საკმაოდ ცხელა დღეს თბილისში და
ასევე ნუ ქუთაისში სალვარაუდოდ რამოდენიმე градусით უფრო მაღალი ტემპერატურა, ვერ ვიტყვით ისე რომ უკვე ახსენა რომ ძალიან კი არა თითქმის ყველა კონძულელი მოთამაშე და აფრიკელი და ასეთ ჰავას ძალიან მიჩოულები არიან. როგორც ჩანს წილისყრა მოიგეს სტუმრებმა და თვითონ იწებენ, არა, ჩვენები მოიგეს და ალბათ მოედანი აირჩიეს, სტუმრები დაიწებენ მათი ათი ნომერი ჯორდან ხაიტი შეიყვანს ბურთს თამაშში. კი, ის შაშენს თამაშობდა, არის რამდენიმე მოთამაშე თქო შეინარჩუნეს შაშენს შემადგენლობიდან, თუმცა ყავთ ახალი სახეები. მოკეთ მაღალ საკუთ მაღალ მიზნებს ისახავენ. უბრალოდ მათი პრობლემა ეს არის, რომ ამ 6 თამაშის გარდა ფაქტობრივად არანაირი პრაქტიკა არ აქვს. მოგესალმებით, ისრაელის ჩემპიონატი სამოყვარულოა. კი ბატონო, ჩვენ გთხოვეს სამსაჯოს მხარეს ამოდენიმეჯერ მიხმარებოდით და ნუ ჩამოსულმა ბიჭმა გითხეს, რომ მათი ყველაზე დიდი ლიგა, სადღაც ჩვენი პირველი ლიგის რაღაცა რაოდენობა გუნდებს გავსო. ყველას არაო. მოკლედ დაიწყო თამაში და კარგად მივიღეთ ეს ბურთი. აქში გადავიდა თამაში და პერანიძე ალბათ სავარაუდოდ თვითონ და არტყავს მეგონი ტანის პოზიცია ისეთი აქვს, თუმცა ბაბუნაშვილიც უკან არის ჩაწეული და მატკავა დღეს ათზე ბაბუნაშვილი. ბატონო კარგი მიიღება ჰაერში სტუმრების მხრიდან. აი უტევენ კარგი წაღება ბუთის კარგი ჯეკო იყო და დაკარგეს. ну первый шеркинеба დაინიშნა ვნახოთ აბა რა შეგავაზებ. ну თავისიძე სათავშტი ზეს მე თქვას რომ შემტევი გუნდია უფრო ეს თქვა დაცოში და თავს არიკლავენ, მაგრამ შეტევა შეიძლება ძალიან ეფექტურები, ძალიან ბევრი ლოდადეს შარშანაც მათ შორის ჩვენთან, მაგრამ უბრალოდ ეხა ესე ვიტყოდი რომ დაცოში მაინც დავანც თავს არიკლავდნენ დიდათ. ну არის ესეთი სტილის მოთამაშეები ყავთ, ბევრი ფიჯელი, როდესაც დაგონდო ესე ბევრი ფიჯელია გუნჩი. ну ზუსტ რაბაც ირბილი და ხელით ბურთაობა ძალიან კარგად შეუძლიათ, ესე იგი. ბატონო. შეკინება. ვაკაც შეგონებით დაიწყო პირველი შეკინება. შაშა გუშინ პოსტორად პრინციპში თამაშის ბოლომდე არ მოგვარდა ეს საკითხი. არა, არ და ნუ ხო მე ხსენე მე ბათუმისა და რუმინელი მგლების დაპირისპირება, სადაც პირველი ნახევარი მოუგო ბათუმმა ასპინცებს რუმინელი მგლებს, თუმცა მეორე ნახევარში აი ფეხით პოზიციური თამაში ძალიან გვაჯობეს და მოდნაო მე მგონი ფიზიკასიც დაეთყოთ რომ უფრო კი გამძლეობაში რა თქმა უნდა. მაგრამ ბათუმზე უკვე ვისაუბრეთ გუშინვერო. კი ბატონო, თავისუფალი ვერ გაუძლეს ახლა აქ. ბრეიკ ფუთიო ანუ წინ არ გამხონდაო, გამოწეულიო ფეხიო იტალიელმა არბიტრმა ფილიპო რუსომ და ისევ შეკრება მოითხოვეთ. ეგერ პირველივე წუთზე დაინიშნა შეკრება და ახლა უკვე მესამე წუთია, სწორედ ეს არის. კი, ჩვენ აფრიკელების პირველი ხაზი გავთ თელავილებს. ნახოთ შარშან თბილისის შეხვედრაში ვიტყოდი რომ ჩემო ხალხო დაჩაგრა მეტოქე აჩკარად და მასში დიდი ანგარიში დავამარცხეთ მეტოქე ბონუსულაც ავიღეთ. აი ხლა ახლა ადრე გადმოვიდნენ ჩემი აზრით და რაღაც გრძელი სასტვენი ჰქონდა დაიბრაინდა და ეს უკვე მეოთხე თუ მესამე ეწყობა ეს შეკრება, რაღაცა უნდა მოიმოქმედოს ახლა. ჩემი აზრით ფილიპომ თორე გაუჭირდება ასეთი შეკრებების განსჯა მთელი თამაშის განმავლობაში. ამით რაც შეეხება თუ უკვე მოგახსენებთ რომ საკმაოდ სიცხეა, სავარაუდოდ წყლის შეშენებებიც გვექნება და მე ვარაუდობ რომ რაღაც დამაჯერებელ გამარჯვებას ვფიქრობ რატომღაც მაინც ერგო. ან ჯან სურვილია და უბრალოდ ფაღავაჟღერებს მომენტია რომ გადახალისებულია თქვა თუ საკლი ახლა ვერაფშალი ხაძე შავ მომკაშვილი გამოსული წამყვანი მოთამაშეები დაასვენა ლეონ მაისაშვილმა. ნახოთ აი დავიწყეთ მიწოლა და აქ რა თქმა უნდა ჯარიმა იქნება. პირიქით აგო ჯარიმა. პირიქით აგო ჯარიმა. ხატიაშვილი და აჯარიმა ფილიპო რუსო. არებში გააწყვიდა დათმა ჯორდან ხაიტმა. ну ეს აფრიკელი მორაგბეები არიან ძირითადად, ესე ვიტყოდი, ხარისტასის პირველი დივიზიონიდან, აინტუნიდან, სადაც შავმალომაია სპარეზა.
და პლუს ამდენიმე სახელიანი მოთამაშე. როდესაც უთამაშია სხვა სხვა დონეზე. ჯორდან ხაიტი ნიშნება სამი პირველი სამი ქულა მოუპოვოს გუნდს, აი პირველ წუთზე დაწყებული შერკინება მოკლედ დამთავრდა მეხუთე 4 წუთის შეჭამა ერთმა შერკინებამ. ხაიტანა საგმორთული ჯარიმა ჯორდან ხაიტმა 3-0 დაწინაურდნენ სტუმრები. ანა ხდება თამაში ცენტრიდან. უკა მატკავა, მოგესალმებით მატკავა შარშიანც იყო შავმომში, თუმცა ძირითადში გიორგი ბაბუნაშვილი თამაშობდა, თუმცა აი აფრიკული ტურნირიდან, ქარისტასიდან, სწორედ მან დაიმკვიდრა ძირითადში ადგილი და მის შემდეგ ინარჩუნებს პრინციპში თავის პოზიციას. აქ დაკიდა საბძოლო ბურთი, აბუცაძე მივიდა და მოიგო, მაგრამ თელავილებს ჩაუვარდა ბურთი. ნახოთ ახლა სავარაუდოდ ერთ-ერთმას განახორციელებენ კუთხეს გაასწორებენ და მე მგონი ფეხით უნდა გადავიდნენ 22-მეტრიან გარეთ არიან. არა, კიდევ ერთ დარტყმას ახორციელებენ. ფენტერმა მიიღო ეს ბურთი და იქვე შეუტია. ფეხს დარტყმას აბოლოთ ტაიმი. დაგი და საბძოლო ბურთი პერანიძეა წნეხის ქვეშ და მილიან მოდებაძე მითამაშა ძალიან კარგად. შევინარჩუნეთ ეს ბურთი, თუმცა წინ თამაში დაუვარდა ჩვენი ეს ბურთი, მილიან მოდებაძის შემოგდებული ბურთის შემდეგ. ნუ ჯერჯერობით გავიდა 6 წუთი და მხოლოდ პაუზებია. აი მილიანმა კარგად ითამაშა ძალიან ლუკა ივანიშვილი, რთული ასაკები ბურთიც იყო. და შევინარჩუნეთ. ნახოთ შემდეგ იმედია უკეთესად გამართავს ახლა ამ შერკინებას. ბატონო გავიდა ეს ბურთი და ცოტა უცნაური გადაცემა და ფეხით გადაწოდება დააპირეს აქ და ხარი მხარში და აი ღონასებენ ბურთი. მოიპარა კარგად ისე მირიანია თუ არ დარჩამე მგონი თაინს ეს ბურთი თვითონ 9 ნომერი იყო იქ ახლოს და მოუწია ბურთის აღება. კარგი მიძალება ფანფირენი. გამოსულია ბურთი, მაგრამ იქიდან შეგვილია ახლა მიხეობა მონაშვილი არ იყო ჩასული თამაშგარის ხაზს უკან, თორე სხვა მოთამაშე შეეძლო თამაში სწორი გადაწყვეტილება. კი ბატონო, უბრალოდ აი ბაბუნაშვილზე მიუთითებს იტალიელი არბიტრი. კი ბატონო, ამასაც კარებში დაარტყამს ხაიტი, ნუ ორი მარტივი ჯარიმა გავეცით. აქ ჩემს ეხა მიხელი უბრალოდ დაიბნა რომ თამაშიაო ბურთი გამოსულიაო თქვა ამ საათმა და ვეღარ აი არ გაახსენა უბრალოდ რომ იგი თავიდანვე არისო რაკის ბოლფეხზე უკან ჩასული და ამიტომაც ავიღეთ ეს ჯარი. ნუ კიდევ ერთი სამი ქულის აღების შესაძლებლობა აქვს ახლა სტუმარ გუნდს, ისევ ჯორდან ხაიტი დაარტყავს ამ ჯარიმას გარეთში. ეს მოახდა ეს ბურთი. ა ფეხით. არა მოიდანში არისო კარგი დარტყმული. წამოიღებს კუნატანი, ნუ ძალიან მაგარი მორაგბე და ეხა დაუვარდა აშკარად ბურთი. ცანო მერს.
ну, რა თქმა უნდა, ხა მის კარიერის საკუთო წემა ჩაია რა კუნატანის, მაგრამ ეს 100 მაინც რჩება. ფიზიკურად ხედავთ, რომ საკმაოდ დიდი მორაგბია და მაინც ფიფათია, ფიფათ ყოველთვის უნდა ველოდოთ მისგან. მიხეილ ბამუნაშვილს რაღაცა მიკროტრამვა აქვს. კერვალიშვილი ემზადება. ნაბოთ წვინ შეყავდა შემოწოდენ მიხეილს. ახალგაზრდა ნაკრების წევრი ძალიან ახალგაზრდა და მოგეხსენ მეორე ხაზერისთვის მითუმეტეს თულია. ასე პოზიციაზე თამაშიობს ახალგაზრდა ხარ. ბატონო. იმედია დაბრუნდება. კარგი ფორმაშია ძალიან. მიშკა. მაშინი რაც გადავიდა შამში მან ძალიან დიდი პროგრესი განიცადა და ნაკრებშიც მოხდა სხვათა შორის. ითამაშა მან პორტუგალიას და პირველი ტესტი. იულისის შეხვედრებში. ეს საკმაოდ მაყურებლის ცოტავეზე ვერ ვისაუბრეთ ქუთაისში, მოგესალმებით, ძალიან უყვართ. ყველა სახეობა სპორტისტოს სადაც ჩრდილია, ახლა უფრო იქ მეტი ხალხი და ძალიან ცხელა ქუთაისში მოგესალმებით. რაღაცა აღისებური, ესე იგი, სიცხეები მოდის ხოლმე ავაზებით ჩამოაქვევით. იმედია ძალიან არ დაგვწხება ახლა მოთამაშეებს სტადიონზე და კიდევ ერთი იმედი რომ შერკინებას ამ შერკინებაში დავჯაბნით მაინც. ჯერჯერობით 2-0 ვაგებთ ჯარიმებში. ორჯერ დავჯარიმდით ჩვენ 9 წუთის განმავლობაში და არც ერთხელ. ეს თავიდან უნდა მოეწყოს, რა თქმა უნდა. მე ხა პირველ ხაზს პირველ ნომერს მისცა უფრო სწორედ იუსტროიზენს გაფრთხილება, მაგრამ მაში პოზიცია უნდა შეეცვალა ჩემი აზრით. იტალიელ არბიტრთა სავარაუდო დარღვევის ადგილას გადმოსული იყო. ნუ დარჩა ის ხატიაშვილის მხარეს, პირველი ჯარი მოგესალმებით, აი სწორედ მის მხარეს დაფიქსირდა და აკვირდება ყურადღებით, ნახოთ. ნუ ჩაიშალ შეთინება და ითამაშა. ისე ნუ ჩვენ უპირატესობასაც არ ვიტყოდი, უარს. ლაშა ლომიძე წაიღო ბუთი წინ. გადავიდა თამაში რაკში. კერვალიშვილი შემოშული კერვალიშვილი კარგი კონტაქტი გააკეთა ძალიან. და ბურთიც კარგად გადმოვდეთ. პერანიძე, პატარაია. მოიგო 1-5 მეტრი, კარგია. და უნდა გაჩერდეს ზემოთი, აუნდა იხოხოს. ხაზე გავიდა ბურთი მირიან მოდებაძე, თვითონ შეუტია, თამაში გასუპირდესობა გქონს. ძალიანაც კარგი. პერანიძე გარეთ გაიტანა. ივანიშვილი ანაც წაიღო ბუთი. მაგას კარგად იარა ისევ პერანიძე. მატკავა, თვითონ შეუულია გაჭრამას ეხერხება, ეს ძალიან კარგად. მოვეხმაროთ, კიდევ ერთი უპირატესობა გვაქვს, თუ არ ვწდები ახალი ჯარიმის. აბუსაძე ჩაერთო საწინააღმდეგო გუფთაზე, შეტევაში, ოფლოუდი. ლაშხი. შეტევა. მარტოა, მარტოა. პერანიძე. მოდებაძე. თვითონ შეუტია ოფლო არა. არა, არა, კარგია ოფლოუდი, გამოაგდო უბრალოდ მე ბოჭაში გააგდებინეს იქ. მირიან ძალიან კარგ ფორმაშია ზოგადად. მან მოუმატა ძალიან აი აფრიკულ ტურნეზე, მე შემდეგ უკვე ასევე სოფლიო სერიებში არჩევზე ჩილეში, ალბათ გუნჩი ერთ-ერთი საუკეთესო იყო. ისე როგორც პირველ შეხვედრაში ბათუმთან და მოკეთ რა თქმა უნდა მისი იმედი გვაქვს და გამოირჩევა ის ძალიან. არებში ვტანთ. მე მგონი რახან ველოდებით. მატკავა ისე დადგა რომ სავარაუდოდ სადგამს ელოდება და ან ტრიანის შეცვლა გავაკეთეთ, ბაბუნო გავიდა მიხეილი. არა, მოწმებენ კი ბატონო. კი, უტყავს მატკავა. კარგი შეტევა გამოგვივიდა, დავაჯარიმეთ. წნეხში მოვაქციეთ მეტოქე და მოიპოვეთ ჯარიმა. მე-13 წუთი ჯერჯერობით დაბალ ტემპიანი თამაშია, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ მოგვარდება ეს პატარა საკითხი და ერთ-ორ ლამაზლებს დავდებთ. თუმდაც სამს წინააღმდეგი ნამდვილად არა ვარ. მატკავა თქვენს ეკრანებზე, ემზადება კარში და სარტყმელად.
ზუსტია ლუკა 3-3 გათანაბდა ანგარიში. და კარგად ბუთიჩაიტმა ჩაჩიჩილაძე წამოიღო ძალიან კარგად. ამოღებაც არის და წამოღებაც გაცდა, მე მგონი ყველას და ყველაფერს გაარღვია დიდი ხაზი. სტრაფად ცუდი პასი და უნდა დაარტყას ფეხი მოდებაც. დიაგონალზე დაარტყა და შორს და მე მგონი ძალიან კარგი დარტყმა გამოუვიდა, იმიტომ რომ არ შევა ეს ჩათვლის მოედანში და ეს იბატონო. და აი შეტევა მივიღეთ. მოწოქის ნახევარზე. ძალიან კარგი დაგმოდებოდა კი ბატონო. მოგვეცა შეტევი პოზიცია. გიორგი ჭოიძე გუნდის კაპიტანია ის დღეს, ალბათ ყველაზე გამოცდილიც არის ამ შემადგენლობაში, აქ დავკარგეთ გუთი. პირველი დერეფანი ჩვენი სამწუხაროდ გავიწუდა. ჭეიშვილი დახვდა ადგილზე კარგად, მათ უკეთ ფენტერს. და თაინი მე მგონი თვითონ დაარტყავს ფეს. კი ბატონო, დაარტყა სიღრმეში. აქ თავსულად შეულია მიღება, წამოიღო. ძალიან კარგად გაჭრა. კარგი პასი აქ. თუმცა ხელი შეუშალა ახლა. აქ კარგად ითამაშა ჯამბა ულანგამ. და ჯარი მა ბატონ ჩავარდა. აი ძალიან კარგი ფეთქებადობა გაჩვენა ხ მირიან. აი უცებ აი იყოს ის რაპი გაჭრა. და ოფლოუდი რა თქმა უნდა მის საყვარელი ლეთია. ლუკა მატკავეცდება რომ რა შეიძლება ახლოს მივიდეთ ახლა მაწონა ამ პირს ჩათვლის მოედანთან და მაქსიმალურად ახლოს მივიდა პრინციპში. ნუ თითქმის სადღაც 10-ოდე მეტრი არის ჩათვლის მოედნის ხაზამდე. ნახოთ ახლა ეს დერეფანი უნდა მოვიგოთ როგორ ძალიან კარგად და იქიდან მოული ჩამოვაყალიბოთ ეს იცით რომ შავლომს კარგად აქვს ნამუშევარი საერთოდ ქართულ მორაგბეებს ერთ-ერთი ჩვენი ძალა არის ის რომ შერკინებაში და მოშიც მიწოლა კარგად შეგვილია და თუ მოვიგეთ ორი ხრით სულთან ეს ბურთი გაუჭირდეს წესით ჰაიტს ამის დაცვა ჰიტს და ისე სულთან მოწოდებული აუტი თუმცა უნდა აიღოს გაჩიჩილაძემ კი ბატონო ჩაუწვა ამ ბურსა შეინარჩუნა გადავედით მოკლე-მოკლე დაწყებზე ივანიშვილი კარგად წაიღო ბურთი თუმცა ეხა უკვე ხელი უნდა გაუშვას ზირს დასცეს მოწინააღმდეგე რაგში კერვალიშვილი აბა არ შეიძლება ნუ დამშვიდდეს ეხა ალექსანდრო ამთავრიშვილი თორე უკვე ხაზზე გამოგვაქვს პერანიძე გაუტანა ლომიძეს ძალიან გადაცემა ტაბუცაძე და ლელო ბატონო ლელოა ოჩახა კაკის კარგი ლელო ძალიან ფლაშო მომის პასი აღსანიშნავი და ტაბუცაძემაც ხათა შორს ჭირდებოდა მოხერხება ჯანიო შენაჩუნები არ გადაეგდო მეტოქე საუჩი მოახერხა აგაკიმეს და დადო ლელო აი ნახოთ აი ეს მომის პასი და დაჩაგა ფიზიკურად და გადადო ბუთი ეთი პრობლემაა ჩვენთვის აუტებში პრობლემები გვქონს და პირველ თამაშიდან პრინციპში არისო ეს კომპონენტი კარგი ჩვენი შესრულებით ორი ზერეფანი და ორივე გავაფუჭეთ სამწუხაროდ აი მიჭერდაო მე მგონოს ანდროუსი ხე იქ მამთავრიშვილი და მაგიტომაც ცოტა გაუბრაზდიო და კიო დავინახე და მაგიტომაც გაგაჭერეთო და ძალიან კარგი დარტყმა ლუკა მატკავამ შესრულებით 10-3
18-5 ამოიწურა ამასობაში ჯერჯერობით. საბრძოლო ბურთი კარგად უნდა ვითამაშოთ. შევძელით ბურთის აღება. სავარაუდოდ ფეხით გადავა, კივი და თენგის პერანიძე დააყენა. უნდა ჯეიშვილი გრძელი ადამიანი, რომ თვითონ კარგად მოხერხებულად დაარტყას. დაარტყა შორ სიღმეში ჯობი. სწაფია მას უყვარს შეტევა. შაიტა შეუტია თვითონ შებოჭა კერვალიშვილმა. მატკავა. საუჩი და კარგი დარტყმა გააკეთა გოლია ცენტრამდე ამოვიდა. არ ქონდა მას კუთხე დიდი და ამიტომ კარგი დარტყმულია. აი მზიანი მხარე თითქმის უც არიელია, იმიტომ რომ ნამეტანი ცხელა და მაყურება სავარაუდოდ ჩრდილოში ურჩევნია დაჯდომა და ნაკლებ კაცა დერეფანს აყენებენ. თელავი სიტი 6 კაციანიო აგერ არიშდეს მორაგვეებს და საჯმას გამიმეორა ეს ნიშანი. ჯერჯერობით ჯარიმების რაოდენობა 2-2-ზეა, ორჯერ დავჯარიდით ჩვენ და ორჯერ ჩვენი სტუმრები. თუმცა ცუდი შედეგი ნამდვილად არ არის. 20 წუთი ამოიწურა პირველი ნახევრის დაწყებიდან და აი კარგად გაათამაშეს ეს დერეფანი მას სტუმრებმა და ახლოში შემოიყვანეს ძალიან. და ჩაუშდა კუც ჭოიძე ცდილობდა გამოიყვანოს, მაგრამ არ გამოვიდა. ეს მაგაში ძალიან კარგია, თუ ნახა თავისუფალი ადგილი, აქაც ვერ მოახერხეთ ამ ბურთის ოპარვა. კატაჯიმა ისე ბრძოლა რაკში. არის ცოტა წისვლა. ძალიან კარგი ბოჭო გააკეთა ახლა თორნედი ბახოიძემ. და ძლავრი მიძალება გუნდის კაპიტნისგან. კაჩეჩილოძე მათავდადებული ბოჭო გააკეთა ახლა. და კარგად შებოჭა ეშმა ან ფოლდის გაკეთების საშუალება. ბატონო ეშმა ძალიან კარგად ეთამაშა. ზედატანი გაუჩერა რომ ბურთი არ გადაეგდო თანაგუნდელისთვის. და ისე ჩა ბატონო ჯარი მოწინოალე. ძალიან კარგად. იონიშვილი. ლუკამ ჯილდოთ მოგვიტანა კიდევ ერთი ჯარი. აღსანიშნავია, კარგი ის არის ჩვენი მხრიდან ამ შედევრში სიყოს რომ ყველა რაკში შევაწუხეთ მეტოქე და იოლი ყველა ბურთზე საბრძოლო ჰქონდათ. ასეც უნდა მოხდეს. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ვერ ამოიღო ის რომ მეტად დაიხარჯა მეტოქე იმ ყველა ბურთზე, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს საბოლოო ჯამში ეს როდება და მეტად იღლება მეტოქე რა თქმა უნდა. ასევე შენც ოღონდ ცოტა ამისთვის საკმაოდ კარგი დღევანდელ რაგბიში სადღა არის რომ ну гиквирс, როდესაც ფორმაში არ არის პროფესიონალი მოურავი, ყველაფერს უნდა უძლებდეს, იმიტომ რომ 80 წუთის განმავლობაში სულ უნდა იჭიდაო, სულ სადღაც უნდა გაიქცე, გამოიქცე. რაც ძალიან დიდი ენერგიის კი უკვე განსაკუთრებით მოკინალებზე უკვე დიდ ლიგებში, ესე ვთქვათ, ფაქტობრივად ორი შემოდგომა ყავთ შერკინების და როტაციას აკეთებენ ხშირად, იმიტომ შეუძლებელი ხდება უკვე ამ პირობებში ასე დაშუქებზე. რომ ძიმე ხალხს უფრო უჭირს, აი კარგად მოგებული ჭეიშულძე ეს ბურთი კაჩეჩილაძემ გამოიტანა. ხელდახელდა იქვე შევიყანეთ ლომიძე. კარგად დახვნე ლომიძეს. და არ გადაგოლება რა თქმა უნდა. აქ წინ თამაში დაფიქსირდა, კიდევ ერთხელ დაჯარიდნენ. ძალიან ძლავრი ძალიან კარგი წამღებია ბურთის ლომიძე, ფიზიკურად ძლიერია, ისიც 7 კაცსა ტურნირზე, აი შერჩევში ისიც ძალიან კარგი იყო. და მიეცა რა შანსი. პრინციპში ტურნირის დასაწყისშივე ლეონ მაისაშვილმა აღნიშნა, რომ ამ ტურნირზე წელს უფრო მეტ ახალგაზრდას მიცემდა შანსს ვიდრე შარშან და შეასრულა პირობა, ასე ვთქვათ. აუჩი გადაგვაქვს არ უკვე კარებში, როგორც გავთამამდით აშკარად. ნუ ეხლა აქ უკვე დამაბნია მე სიმართლე გითხრათ გიორგი ჭყოიძემ ჯერ კარებშიო, მე არა დერეფანშიო, მე შერკინების მოთხოვნა უნდა და ბოლო-ბოლო გადაწყვიტეს რომ დერეფანში გადაგვეგდო. შვიდათ მივდივართ. არა, ეს სიჩქა საჭირო აქ მოვამოვიდეთ. არა, რაღაცა უცმაწური სიტყვები გავიგე, ეხლა სტუმრების ხრიდან და საერთოდ გამოირჩევიან აფრიკელი მორაგბეები უხეშობით, თამაშზე უხეშობით და თვითონ მოედანზეც. კი ბატონო. აი გამოგი ვცდილობენ რომ წყობიდან გამოგიყვანონ. რა მე მგონი კარგად გავათამაშეთ იქ 1-2
პირველ კაცზე და უკან დაუბრუნეს გიორგი ჭყოიძეს, მე შევინარჩუნეთ ეს ბურთი, აიღეთ და მიეძალეს მოწვევით. კიდევ ერთი ჯარიმა. აკუა ეს ბოლო სამწუთში სამჯერ დაჯარიმდნენ სტუმრები და გაფრთხილება უნდა მიიღონ სიტყვიერი მაინც. კაჩეჩილაძე კარგად წაიღო ბურთი. არა, ჩაყოფა აღარ შეიძლება პერანიძე, ცოტა ზედმეტი მოვიდა. თვითო შეუტია. გაუშვა ხელი კა წაიღო ისე მიაქვს ბურთი. ოჩახ. გომიძეს ესების დაცვით ითამაშა. აქ კიდევ ერთი ჯარიმა და კითელი ბათი შეიძლება რა თქმა უნდა. სერიულად ჯაიმდებიან. კი ბატონო, ჯიბისკენ ისედაც მიაქვს, მე მგონი ხელი იტალიელ ფსაშს. კი ბატონო, რა თქმა უნდა. სწორია, აბსოლუტურად სწორია. მათი კაპიტანი, პრინც ხაოსები დატოვებს 10 წუთით. მოიდას. Ну, აი, ახლა არის ჩვენ სტაბლოზე 23 და 50, ესე იგი უნდა შემოვიდეს 33 წუთის ბოლოში, 34 წუთის ბოლოში. ჩავინიშნოთ. და ამასობაში უკვე ჯარიმების რაოდენობა საკმაოდ იმატა მასპინსტუმრების მხრიდან. ბოლო სამწუთში უკვე ახსენე, ამიტომაც მიიღეს ქუთელი ბარათი, რომ სამწუთში სამჯერ დაჯარინენ, რაც დიდი მაჩვენებელია და ვერც მოასწრო იტალიელმა არბიტრმა გაფრთხილების მიცემა, სწორი გადაწყვეტილება მიიღო და გააძევა 10 წუთით თამაშის შენელების და დისციპლინების გამო. კარგი შანსია, უნდა ვიცავთ მაქსიმალურად ეს 10 წუთი გამოვიყენოთ. ну ეს აფრიკელების გამოჩენა არა მარტო მეტოქეს საჩას ხშირად სნექსში აქცევენ ასე ვთქვათ პრინციპში ესე ვიტყოდი უხდებათ კიდევაც მათ ეს სტილი რაც ინტრიგასაც ძენ თამაშს აგრესიული ნუ აფრიკული რაგბი რა თქმა უნდა ერთ-ერთი საუკეთესოა მე ნახვი და ნუ აგრესია ერთ-ერთი მათ თავი მახასიათებელი და ამით შედეგებსაც აღწევენ შეერკინება მოვითხოვეთ კი ბატონო ნაკლები იქნება მეტოქე ნახოთ დაემატება თუ არა ვინმე კი აუცილებლად იმრო 15-იან ზონაში არის შერკინება და კი ბატონო აი მოგთოცებით ის მოთამაშე ჯამბა მულენგა დაემატება როგორც ფრთად სავარაუდოდ კი ბატონო რა ნომერზე აჰა რა ნომერზე დაემატა კი ბატონო და ესე იგი სემი კუნტანი გადავიდა კუნატანი გადავიდა 6 ნომერის პოზიციაზე კი ბატონო ძალიან კარგი პოზიცია. აკ. აკ სავარაუდოდ. არის როგორც იქნა და ახლა მოხოცდებს კი ბატონო ეს უკვე სწორი გადაწყვეტილება აბსოლუტურად და კიდევ ერთი ჯარიმა მათი პირველი ნომერი ქალი პიუს ხოიზენი ვერ უძლებს და აი მოხლის კი სწორი გადაწყვეტილება იტალიელი მსაჯის მხრიდან ვერ გამოიწვის შერკინებაში კიდევ ერთი შერკინება შირას მას მის მომე ვკითხები აი რა ესე დროს კიდევ რო ჩავარდეს ტექნიკურ საჯარიმორელო რატომ არ ინიშნება და უნდა განმარტოთ ეს რომ საჯარიმორელო მხოლოდ შეგიძლია დანიშნო მაშინ როდესაც აწვევი და აი ლელო ისე სა უნდა გაიტანო და მაგროს ჩაგიშლიან ან რაიმე ასე დარღვევას რომ არა ეს დარღვევა აუცილებლად ლელო იქნებოდა კი ადრე იყო სხვანაირად ადრე აძაოდენობაზე თუ იყო 3-4 თუ დააჯაიმენდი შეიძლება ფოტოცა შეიცვალა ეს მიდგომა უფრო სწორედ აი გამოიტანეთო, ახაც არ უნდა. თენგის პერანიძე. მაგ რა ხდება? თამაში გარე, კიდევ ერთი ჯარიმა. რა ხდება? თამაში გარეო, მაგრამ ვის ზედა რაზე? აჰა, თქვა თანამსაჯმა დაუძახა, თვითონ არ დაუნახავს ახლა ეს ამბილაცაც. აქ კიდევ ეკინკლაობა.
ну ай гачირებულ დროს როცა რაღაცას იწებენ გლები ხო არა ვართ აი წეგან გავიგეთ რომ რაღაცა უცბატურ სიტყვებს ინგლისურად იძახდნენ სტუმრები ეხლა სავარაუდოდ რაღაცა პროვოკაციის წამოაგეს ჩვენ ალბათ კაპიტანთან დალაპარაკება გახდება საჭირო და კარეთში მეუთითებ ну и батоно არ არის ცუდი გადაწყვეტილება ნამდვილად უეჭველი სამი ქულაა ну 7 ჯერ დაჯარიმდნენ უკვე 27 წუთის მანძილზე რა საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ერთ ტაიმში უნდა ჯარიმდებოდა მაქსიმუმ 7 ჯერ ძალიანაც გული და 7 ჯარიმა ძალიან ბევრია უკვე თუმცა როდესაც წნეხში ექცევი ძალიან ძნელია მე შემდეგ ჯარიმოთ დაიცვა თავი თუ აგებ კონტაქტის არის კუკამად ყავას რა თქმა უნდა რეალურ შანსი აქვს უგათასობის გასდის და 13:3 39 წუთზე კიდევ 3 ქულით დავწინაურდით 10 ქულა სხვაობა ამ თამაშის შემდეგ ამ ტურის დიდი 10-ის მესამე ტურის ბოლო გათამაშება 19 საათზე არის ბათუმი იქნება რაგბი ტიმის პირდაპირ ეთერში აქ ძალიან კარგად ითამაშა ივანიშვილმა. არა, სანდრო ამთავრიშვილი იყო. ორი საკმაოდ რთული ბუთი ავიგეთ კიკოფიდან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეტოქეს არ მიცეთ 11-ი შეტევა. და თქვა პერანიძემ ჯობი. საწინამდებო ხარეს და აქვს მიამოდებაძე სივრცე. დაფინტა, წამოიო აქვს სივრცე გაჭრა. გაჭრა და გაჭრა ამას ძალიან დიდი რეიდი და ძალიან კარგი გადაცემა ტაბუცაძე მიიღო ბოლოში ბურთი და უნდა შევინარჩუნოთ ეხლა აქ დი ბატონო აქ გამოგვივარდა რაკიდან თუმცა საუნა შევინარჩუნოთ ეს ბურთი რამენაირად ისევ მოდებაძემ კარგად ითამაშა და ბურთი გამოაგდო უკან სხვა გზა აკეთა და მატკავამ რამოდენიმე ცრუ მოძრაობა გააკეთა და შიგნით შეუბრუნა აქ ლომიძეს შევინარჩუნოთ ისევ ეს ბურთი ჭოიძე მივიდა გამტანის პოზიციაზე იქვე დაარტყა ეხა ნიკა პატარაიამ აქ ჩავარნილია. ნუ უფრო ჩაჭდა და ვერ დაინახა სავარაუდოდ ეხა ეს საჭმა. ცუდი დათმული ძალიან პერანიძის. და აი ყველაზე ცუდი რამე მოხდა. აი ნუ არ იყო ეს ფეხის გადაკიდება რა საჭირო იყო. კარგი შეტევა ჰქონდა. და მივიდა ჩვენ ფეტრიანშიელა ეხა არ ვიცი. თუ აფუგა იყო თუ ვინი იყო ეს დათმა რო გააკეთა საკუთარი 22 მეტრიდან დაარტყა ჩვენს 22-ში ჩავიდა და ღია თამაშიდან საკუთარი დერეფანი მოუტანა გუნდს. აი საერთოდ უწინარ სიტუაციაში მივიღეთ ჩვენს 5 მეტრიანში აუტი ნუ ძალიან საწყენია იქ გაუგებარ გადაწყვეტება თენგის პლანეტისგან ეს ზოგადად ქართულ ცხანოებს ჩვევიათ ზედმეტად ფეხის დარტყმა. ამონო შეცდომა, მაგრამ ეცდები რომ გავასწორო. რა თქმა უნდა, ეს გამოსაწორებელია იმისთვისავი გუნდი რო, რა თქმა უნდა, შეცდომები ხდება და ეს უკვე დაცვაში იქნება ახლა საბრძოლი. აი ეს ნირიანი ნუ ერთი საუკეთესოა დღეს ნამდვილად. აი ამ რაგში რო კარგად შეგვენარჩუნებინა ბურთი სავარაუდოდ ეს რაღაცა გაგრძელებას მოუძებნით. თუმცა იქ კარგად ითამაშეს კონტ შეტევაზე, ანუ შეგვაწუხეს ძალიან, მე მოდებაძეს მოუწია რომ ფეხით პასისავით გაეკეთებინა, რომ ბურთი არ დაგვეკარგა და მე უკვე კინახეთ როგორც როგორცაც ძალიან მაგას ისხე ქუთაიში მეორე წის პაუზაა პირველ ტაიმში. შემოდით მე ჩრდილოში ახალგაზრდები. აი იტალიელებს ეთქობა არ ვიცი, იქაც ცხელას მე როგორ ამდენასაც ვიცი იტალიაში რა თქმა უნდა ზეზე. აი ქუთაისში ჩასული და ადგილობრივი გულშემატკივარიც ეს კი სტომარი გუნდის შეცვლა და კარე აი
მოეწყო აუტი და კარგად მოიგეს, მოლიც დააყენეს. არის ისვა და აქტი ბატონო მელი. ჰოგერმა მემგონი დემონ დაემონ ფენტერმა გავიტანა. კი ბატონო, ის არ გელეს ამ დაჩუკარი შანსით. არა, 7 ნომერი. მიჩელ კარსტენსი ყოფილა. 13-8, სავარაუდოდ არ უნდა გაუჭirdეს ახლა ეს გარდასახვა. თანკაც საკლულები არიან, ჩვენ ამიგვიღო პრინციპა და სამწუხაროდ. კი ბატონო. კი 7 კულა, კი ჯერჯერობით 5 კულა აქეთ ამოგვიქა ჩეს. მაგ კარგად მოიხსნა კასტენსი საჭირო დროს და დაგვიდოლელო. აი, ერთი კარგად დარტყმული ფეხით რამხელა უპირატესობა მოიპოვეს. კი ბატონო, საერთოდ 25 გამოთიშული იყო თამაშიდან და მიეცა დაბრუნების შანსი. პრინციპში ესე იყო, ისინი აგებდნენ თავიდან ბუქარესტშიც და შემდეგ შემოატრიალეს და მოიგეს. ეს რა ვითარ შემთხვევაში მოდუნება არ შეიძლება. ხაიტი ზუსტია 13-10 დაიძაბა ისევ კომარიობა. ერთი ჯარიმის სხვაობით ვიგებთ მხოლოდ 8 წუთი სადღაც დარჩენია პირველი ნახევრის დასრულებამდე. ზე წამოვიდა ნენგო და აი კარგად შებოჭა აქ ჩოიძემ. კიდევ ერთი მოკლე დარტყმა. იქვე დახტა ლუკა მოტროვა კარგად. იმანიშვილი უკაცრავად. ეს დაუნდა იყოს ეს კარგი დარტყმული, არა კარგი და არავინ აქ არავინ არ იყოს საერთოდ. რატომღაც. საკვირია. თუ მირინი აქეთ იყო. დავიწყავ გავგებარი ანუ თავინარი ხო ნაკლებობშიც არ ვართ და სიმართლე გითხრათ ვერ გავიგე რა მოხდა აქ. ცულება აღუჩას. კარგად მოვიგეთ ეს ნაკლებკაცა დერეფანი. ამ შეგაჩი ჩილაძემ და არტყა თუნცა სწრაფად მივეხმარეთ პერანიძე შევცვალეთ ოიძე მიმართულება და მოდებაძე ძალიან კარგად ითამაშა და ტაბუცაძემ ჩაიგდო ეს ბურთი ხელში თუმცა უნდა შევინარჩუნოთ ეხლა გამოჩერეს აქ რა თქმა უნდა უშლის ხელს ეხლა მე თუ მკითხავ და ძირს არის ჩაწოლილი კარგი მაინც დაგჭა ეს ბურთი პერანიძე ისევ გარეთ პერვალიშვილი ისევ პერანიძე მატკავა შიგნით შეიყვანა მოდებაძე ძალიან კარგი ისევ პერანიძე და გამოდება არავის მხარეს მიყოლაც უბრალოდ ალბათ საჭირო იყო მან ძალიან თუმცა თეგისაც უნდა გაიხედა და ალბათ უნდა შეგვენარჩუნებინა ეს ბურთი ნელა აქ არ არის საჭირო ისეთი ხისტი ბოჭვა თუ მოძრაობა აქვს ვაი სად გაგვიძურა ჯობი ძალიან საფათოა და სწრაფი და ეგ ლელო იქნება კი ბატონო ну это традиция суасе дебда шаршанაც ეს ბიჭი ლელოებს კონჩეტევიდან აგვიქცა ჯობი ამოუხსნა მე კიდე იქ ერთგან ბოჭვაში და გავიდნენ წინ სამკულას თუ ჩვენ ვიგებით ეხლა ორკულას ისინი იგებენ
კი აქ ვიყო, კარგად გაჭრა, მათქო მოდებაც გაატანა, შემდეგ პერანიძემ დიდი შეცდომა დაუშვა, ცუდად მოიგე. ბოჭვაზე, მაგრამ ვეღარ ხო, პერანიძემ იქ გამოაგდო პურტი, სადაც შეუხედავად ხო, არ ყოლი არ ყავდა და აი ესე შემოგვნდა თამაში რადიკალურად ანგარიში. ხოშოში თამაში თორა ანგარიში გაწინაულნენ სტუმრები. სებასტიან ჯობიო. კი, ხაშია ძალიან საკმაყოფილოები არიან ეს მოგებები. ზუსტია ჯაი ხაიტი და 13-17 კარგი იქნებოდა ახლა ევროპელი მაუწყებლები თუ დროს ჩართავდნენ იმ დროს რო გაჩერებული ნამდვილად არ არის და სამზომი შეჩერებულია და ამას უკაში უნდა დაბრუნებული იყო უკვე პრინც ხაოსები გუნდის თავი რომელსაც კუთები პარაცეთ უნდა მიღებული აკ ვერ გამოვიდნენ მაინცაც კარგად და კარგი პოზიცია გვექნება შეტევათ. ამასობაში ტამის ბოც მოახლოვდა, პრინციპში რო გაჩერებული აშკარად მინიმუმ 1 წუთი თუ უკან არის საათი. მას უნდა უნდა ვეცადო ტამის ბოც რა თქმა უნდა ქულების აღებას, რომ კარგი განწყობით გავიდეთ შესვენებას. გიორგი ჭოიძე კონსტელე ეკრანებზე ბურთით ხელში ვეცდებით მე მომის სულდერეფანი დავაყენეთ. ახლა ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მოიწევენ სტუმრები და უნდა გააფრთხილოს. ახლა კი ჩაირთოთ ამზომი, მაგრამ და პირველ კაცზე ჭეიშულზე მოვიდეს ბურთი, ჩამოყალიბეთ. კერალიშვილი აკონტროლებს, წინ სულ არ არის, ალბათ უნდა გავიტანოთ ბურთი. და შუბიდან არის ეს მოთამაშე გამოსული და შეუძლია თამაში. კარგად დაიწეს თავი ძალიან სტუმრებმა. ნამდვილად და თავიანთი. აი ეს მომენტი დაკარგეთ, როცა ბურთი უნდა გაგვეტანა ხაზე, დააგვიანა ცოტა პერანძემ და ვერ მოწოს კარგად თუცა მოიგეს მაინც ბურთი და აქ გადაკიდეს მათკავა. მათკავა ძალიან კარგად დახვდა. კახოიძე მოდებაძე. შეიძლება ნახა ბურთი. კაჩეჩილაძე, ნუ კარგად წაიღო ისევ. მოკლეზე შეტევა. საფიხელები მოდებაძე ისევ. აქტიურია საკ ძალიან აქტიურია. ისე მიშა გაჩეჩილაძე ოფლოუდი. ჭოიძე მატკავა. ამთავრის შულთან ვერ მივიდა ეს ბურთი და საბოლოო ჯამში კარგად ითამაშეს. ივანიშვილი. შეულია პასი და ცოტა ძლიერი ამოგდება მოუვიდა. ლუკას თუმცა საბოლოო ჩვენ დაგვჭა ისევ ბურთი. ლომიძე. ცოტა ნუ დიდი ენერგია მეაქვს, სიცხეა და ამთავრიშვილი მიეძალა. ოიძე თვითონ წავიდა. კარგად დახვდნენ გიორგის და ჩაუშენ არ ჯარი დაჯარიდნენ. ძალიანაც კარგი ძირცხელები. ანუ ვერ შეინარჩუნეთ სხეულის პოზიციაო. კი, ბოლო წუთია. ანუ როგორც არ უნდა განვითარდეს მომენტი თუ მაჯის საათი ემთხვევა დაბლოსაც, რაც არ უნდა მოხდეს, ამის შემდეგ დრო დამთავრდება.
რომ კარში დავარტყათ ან დერეფანში გადავიდეთ. და დრო გააჩერა საჭმა. აი ეს ორი ტაქტა ჯარდა, მათი 7 ნომერი, კარსტენსი. გიოწევს ხო ჭოიძე ძირს ჩვენი კაპიტანი, მაგრამ ძალიან შეჯახება იყო. არაფერი ისეთ გააგზელებს, დარწმუნებული ვარ ჯოურებლივად. ნახოთ რა გაწყობას მივიღებთ. კაში დაყმა შეიძლება. მათკომ ორი საკმაოდ თული დაყმა გაიტანა, ნახოთ. არა, აუჩი. აა, კარები შეატ მოდებაძეს თამაში უნდა და კაპიტანმა ცისხლიანად კარებისკენ მიანიშნა. სამოგდება იყო რომელიც უზუსტო გამოგვივიდა და აქედან დამოგვიგეს და დაგვიდეს ლელო. აგერ ერთ-ერთი დამხმარე მსმენელი ვლადიმერ კილასონიას გამოჩნდა ატმოსფერო ეკრანებზე. გიორგი ჭოიძე ასევე. ლუკა მაკავა ეცდება რომ მინიმუმამდე, ანუ ერთ გულამდე შეამციროს გულათა სწავობა 17-13-ია ჯერჯერობით. კაცდა 13-17 დასულდა პირველ ტაიმი. ლიდერობდი, თითქოს არაფერი არ მოახსოვდა ცუც, მაგრამ ორი კონჩეტევა, ორი შეტევა გაგვიპარა და ორივეგან ველო დაგვიდეს. შევისვენოთ 10-ამდე წუთი და დაგიბრუნდებით ისევ ყველა მაყურებლებო, დროებით.